მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ახალციხის ტურისტული პოტენციალის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის ტურიზმისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსი მარინა ჯინჭველაძე. Gogoladze, ukatrovati, ako ten urgvar sa tára, sa gotis mešľuba, chodme potiski chtiť, Marina Gogoladze. Môže sa ľme byť, ma dlobarom chart čo je nikad, dece mi stúma, tam zad chart čo je nikad, čo je nikad, čo je nikad, turizm tam dáka, všetko byť ulaze mašta, bori koni zde, bebi am trojistuj, mým dinare obs, ať zúrši, ať zúrši, ať zúrši, restaurácie mým dinare obs, ak sa vyjak mým dinare obs, cichis restaurácie, tam tom, a mi darom storet, ať zúrši, Dávid, chod, am čo je ni municipalitetis, turistul potenciál ze saubari, tom sa, vydre saubar, Dávid, opäť ma nabdu na chod, აწურისტ აძრის რესტავრაციის შესახებ ჩვენი ჟურნალისტის ლუბა გიორგაძის მომზადებული სიუჟეტი. აწურში ღვთისმშობლის სახელობის გუმბათოვანი ტაძრის აღდგენა რესტავრაციის მესამე ეტაპი მიმდინარეობს. სამ წელიწადში ძეგლს პირვანდელი სახე დაუბრუნდება. ჩვენი ტაძარი ამის იატაკი რომ მოპირკეთდება, აქვე არის სამი წერტილი, სადაც იყო წარმართული პერიოდის სალოცავები. ისინიც მინისქვეშ მოთავსდება და ესე იგი ნაჩვენები იქნება, რომ ქრისტიანობამდე აქ წარმართული სალოცავები იყო და აქ ფრესკების კვალია შემორჩენილი, მაგრამ ძალიან ცოტაა შემორჩენილი. აღმოსავლეთ ესე იგი საკურთხეველში არის სარკმელთან შემორჩენილი ძალიან ცოტა მცირედი. ის რა თქმა უნდა კონსერვაცია გაუკეთდება და შენახული იქნება. ახლა ტაძრის შიდა ნაწილში ხელოსნებს ბურჯები ამოჰყავთ. რამდენიმე დღეში კი თაღებისა და შუა კედლების მშენებლობას დაიწყებენ. წელსვე უნდა დასრულდეს ტაძრის აღმოსავლეთ ფასადის სრული აღდგენაც. დავიწყებთ 2-3 დღეში უკვე კაპიტელების გათლას, თაღების გათლას და დასმას და ნავებშუა გამყოფი კედლების ამოყვანას. აღმოსავლეთი ფასადი უნდა აღდგეს. ეს თავისი სარკმლებით ჩუქურთმიანი ორნამენტიანი სარკმლები კეთდება, ძალიან საინტერესო იქნება ეს ქართულ რესტავრაციაში. სარესტავრაციო სამუშაოებისთვის ქვები იმ ტერიტორიიდან მოაქვთ, საიდანაც საუკუნეების წინ ტაძრის მშენებლობისას მოჰქონდათ. ობიექტზე 36 კაცია დასაქმებული და მათი უმრავლესობა ადგილობრივია. ერთ-ერთი საკათედრო ტაძარი საქართველოს, ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ჩვენი სოფლისთვის, ასე მთელი საქართველოს და ქართველი ერისთვის ამის აღდგენა. აზრის რესტავრაციის დასრულების შემდეგ მის სეზონში 2016 წელს აღმოჩენილი ეკლესიის აღდგენა დაიწყება. ძეგლი ახლა დაკონსერვებულია. აქ აღმოჩენილი იქნა 19-ე საუკუნის ტაძარი, ძალიან საინტერესო ბაზილიკა არის, რომელიც ფაქტობრივად ახლა ჩვენ იმის შემდეგ ეს ადგილი ესე იგი შევფუთეთ და ქვიში დამით დაკონსერვდა და ფაქტობრივად ძებიდან დაფარულია. აწყურის ღვთისმშობლის სახელობის გუმბათოვანი ტაძარი მე-11 საუკუნით თარიღდება. მე-13 საუკუნეში მიწისძვრამ ძეგლი მთლიანად დაანგრია. ბოლოს მისი აღდგენა ჯაყელ ათაბაგებმა შეძლეს. ახლა ტაძრის რესტავრაცია ფონდ ქართუს დაფინანსებით მიმდინარეობს. სამშენებლო სამუშაოებს კომპანია ივერთმშენი 9 მილიონ ლარად ახორციელებს. ძეგლის აღდგენა 2020 წლის ოქტომბერში დასრულდება. როგორც მოვისმინეთ და როგორც ვნახეთ, საკმაოდ მასშტაბური სამუშაოებია აწყურის ტაძართან და ტაძარში გაშლილი და ეს ძალიან დიდი ერთ-ერთი უძველესი და ერთ-ერთი უდიდესი, ესე ვთქვათ, ძეგლია თავისი მასშტაბით საქართველოში, არამხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტში. ქალბატონო მარინა, ვიდრე ტაძრის რესტავრაცია დასრულდება, მანამდე არის კიდევ 2 წელი, 2020 წლის ოქტომბერში უნდა დასრულდეს უკვე მშენებლობა. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია იგივე ტურიზმის სამსახური რა კონკრეტულ ღონისძიებებს განახორციელებს იმისთვის, რომ იქ მეტი დამთვალიერებელი მივიდეს, მეტი ტურისტი დაინტერესდეს და მეტმა ადამიანმა ნახოს ეს ძეგლი? პირველ რიგში მოგესალმებით, უღრმეს მადლობას გიხდით დაპატიჟებისთვის. აქ რომ ვარ და მე ძლევა საშუალება რომ აი ამ ჩემ საყვარელ საქმიანობაზე ვისაუბრო. აწყური, რაც შეეხება აწყურს, აწყური მართლაც და ჩვენი სიამაყეა. არა მარტო დიდი მნიშვნელობა აქვს, არა მარტო სამცხე-ჯავახეთისთვის, არამედ სრულიად საქართველოსთვის. წლების უკან ამის ამ ტაძრის აღდგენაზე, ციხის აღდგენაზე ალბათ მხოლოდ ოცნება შეიძლებოდა. მადლობა ღმერთს რომ ყველაფერი დაალაგდა.
უფლის ნებით დაიწყო და შეჭერდა კიდეც ამაზეც ბევრჯერ წერდით ჩვენ. კი, ეს ვიგულისხმებ. ამას არ მხოლოდ დიდი ფინანსები სჭირდება, საკმაოდ შრომატევადია ბუნებრივი. რა თქმა უნდა, ყველა მხრივ ამ სამშობლის განხორციელება. იდეურადაც ძალიან ძნელი იყო შეჭიდება ამ ყველაფრის და მადლობა უფას რომ ყველაფერი დაალაგდა. საქმე ძალიან კარგად მიდის. რა შეხება თვითონ ტაძრის დასრულებას, კი, რამდენიმე წელი დაგჭირდება, ბო პირვანდელი სახე რომ მიიღოს, მაგრამ გაკეთა უამრავი სამუშაოები. დავიწყებთ იმით, რომ ისასრულე გზები, გზავკე. გზის რეაბილიტაციისთვის პროექტი მზადა და როგორც კი დაფინანსება იქნება, თანხა ეგრევე დაიწყება გზის მშენებლობა. ესე იმისთვის არის აუცილებელი, რომ კი, მშენებლობის პროცესში, რეაბილიტაციის პროცესში ტაძარი, მაგრამ უამრავ ტურის საინტერესებს ბევრი ჩამოდის, იმიტომ რომ ნახოს ჩვენ დედა ტაძარი. სუფთავდება მისასვლელი გზები, რა ვიცი, აღჭურვილია ურნებით და ყველაფერი კეთება იმისთვის, რომ ტურისტს, რომელსაც აინტერესებს ეს აწყურის ტაძარი და ციხე, მივიდეს და კარგად იქნება. ციხეს ციხეზე კონკრეტულად რა სამუშაოები ხორციელდება? ბუნებრივია, თქვენ ნახართ ინფრასტრუქტურის სპეციალისტი, თუმცა ანუ ტურისტული კუთხით, ანუ რამდენად მიმზიდველი გახდება უფრო მეტად ციხე, იმიტომ რომ ტაძარსთან და ციხესთანაც ყოველთვის იყო პრობლემა ის დამთვალიერებლების მხრიდან წყების განმავლობაში, რომ იქ იყო ქვათაცვენა და გარკვეული საფრთხის შემცველი იყო. აი ამ კუთხით სამშობლის დასრულების შემდეგ მოკლედ რა შეიცვლება და რა? ალბათ ამაც უკეთესად თვითონ ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმოადგენლები გეტყვიან, მაგრამ ფაქტია ის, რომ გზაც არ იყო ხო ნორმალური და ძალიან ძნელი იყო მისვლა, თუნდაც როდესაც საოცრად მიდიოდა ადამიანი. და ყველაფერი კეთება, გზის რეაბილიტირება ნიშნავს იმას, რომ ის ქვათაცვენა თუ რაც პრობლემები იქნება, ლოკალურად ხდება მისი. გარდა აწყურისა, რაღაცნაირად აწყურს რო გამოვცდეთ, ახალციხეში არის სხვა ძალიან ბევრი ისტორიული ძეგლი. გასაგებია, რომ თითქმის ვერც ერთი ჩვენი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ვერ გაწვდება ალბათ ვერც ერთი კონკრეტული ისტორიული ძეგლის ბოლომდე აღდგენას და რესტავრაციას. იმხელა თანხა სჭირდება ამას, თუმცა მუნიციპალიტეტს შეუძლია მის გარშემო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ხომ? სხვა რომელ ძეგლებთან მოწესრიგდება ინფრასტრუქტურა, სად წესრიგდება ამ დროისთვის და რა გაქვთ დაგეგმილი სამომავლოდ? აქედან დავიწყოთ, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება კულტურულ მემკვიდრეობას და კულტურულ ძეგლებს და ისტორიულ ძეგლებს შევეხოთ. ეს გამორიცხულია. რა თქმა უნდა, კულტურულ მემკვიდრეობას განხორციელდეს. რა თქმა უნდა, ეს ამის უფლება არ გვაქვს და რა თქმა უნდა არ შევეჭიდებით. მხოლოდ ამხოლოდ გზები, მისასვლელი გზები და აი ახლომახლო რის გაკეთება შეიძლება. ეს რაც ჩვენ კანონიერად გვეკუთვნის, რაც ჩვენს ძალებს აღემატება, მას ვერ შევეჭიდებით და თვითონ ეს არის აგარებამდე მონასტრამდე მისასვლელი, ეს არის ასევე ოხი. კი, სანამ აგარაში აგარის მონასტრებში ვართ, თლიანად ეს ურავლის ხეობა. ოხერას წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია არის, გზა რეაბილიტირებულია, მოწესრიგებულია, ძალიან ლამაზად გამოიყურება და ნებისმიერ დამთვალიერებელს თუმცა მომლოცველს შეუძლია თავისუფლად მივიდეს. ხო, იყო პრობლემა ისიც, რომ კი, მივიდა ტურისტი, ნახა რაღაცა, აი ურნა არისო. მადლობა ღმერთო, ყველაფერი დაალაგებულია, ურნა სადაც საჭირო იყო, ყველაფერი მოწესრიგებულია. ამის მხრივ დაცული აქვს თან ტაძარი, რომ არ დაანაგვიანდეს. ხო, გავწდებით ოხერას და აგარის სამონასტრო კომპლექსი უზარმაზარი და ძალიან მნიშვნელოვანი და ულამაზესი. გზის რეაბილიტაცია დაწყებულია უკვე. აგარის მიმართულებით. კი. მანიშნებლებით არის აღჭურვილი, ეს ის მიმდება ქალაქში მთლიანი ტაძრების ფეხით მოსიარულეთათვის არის მანიშნებლები გაკეთებული და ესე ძალიან კარგია, იმიტომ რომ ტურისტს ეხმარება გადაადგილებაში, ჩვენ ვიცით ჩვენი მუნიციპალიტეტი, ჩვენი ქალაქი და მიმდებარე ისტორიული ძეგლები, უცხო არიცის. ტურისტულ ძეგლებს რომ ცოტა ხანი ესე ვთქვათ დავივიწყოთ ამ დიდ ტურისტულ პოტენციალს რომ დავანებოთ ცოტა ხანი თავი და გადმოვერთოთ რაღაცა აგროტურიზმის თვალსაზრისით, რა პოტენციალი აქვს უშუალოდ მუნიციპალიტეტს ამ მიმართულებით? რამდენად გვაქვს ამ თვალსაზრისით საერთოდ რაიმეს განვითარების საშუალება მუნიციპალიტეტში? რესურსი არის,
ამასunda ორალთ მუშაობა და სწორი მიმართულება თორე მიწაც ნოყიერი გვაქვს და მესაქონლეობაც განვითარებულია მებოსტნეობაც და მეხელობაც და ზოგადად აგროტურიზმი იგეგმება ნახე კონკრეტიკაში და დაზუსტებით ახლა მე ამას თავდობ სიურპრიზად სამომავლოდ მაგრამ გვაქვს ამის რესურსი რომ გაკეთეს აუცილებლად თუნდაც რატომაც არა ჩვენ ვცდილობთ რომ ავიღოთ მაგალითები ევროპული ქვეყნებისგან სადაც ძალიან განვითარებული აგროტურიზმი და ქვეყანა ძალიან დიდ შემოსავალს იღებს და ხალხი წაჭი გასწორდა რატომაც არა ჩვენ გვაქვს მიმართულება აღებული იქითკენ რომ კი ბატონო პროგრესი მიდის იქით რომ ჩვენ უნდა აუყვეთ რამდენად არიან ტურისტები დაინტერესებული ეთნოგრაფიით ჩვენ გვქონდა საკმაოდ ვრცელი მასალა მომზადებული მარობაბოს ეთნოგრაფიულ მუზეუმზე თითქმის არ გამართება ხალხში არც ერთი ღონისძიება სადაც არ იქნება გამოფენილი უშუალოდ მარობაბოს ესე ვთქვა მოძიებული მოპოვებული და მოგროვებული ექსპონატების გარეშე რამდენად შეიძლება ამ მუზეუმის გამოყენება ტურისტულ პოტენციალად მუნიციპალიტეტში? შეიძლება კი არა ვიყენებთ. რამდენად მიდიან იქ ტურისტები და აი რა ფორმით არის? ანუ დავშვათ თქვენ ესეთი ტურისტ მარშრუტია ჩასმული თუ აი როგორ იყენებს მუნიციპალიტეტი ამ რესურსს? აი ჩვენ კონდა გვაქვს კალენდარი აი და იქ მითითებულია რომ დავშვათ შალვახალცი ხელობა გამართება ამ დღეს ნებისმიერ ღონისძიება და აგრეთვე მითითებულია ის ტურისტული ობიექტები სადაც შეიძლება ტურისტმა ნახოს და მისთვის საინტერესო ადგილი კი მარო მებოს ეს სკოლა მუზეუმი საკმაოდ კარგად ფუნქციონირებს მადლობა იმისთვის ამ ადამიანს რომ ხანდაზმულია ჯანმრთელობაც ახლა შესაბამისად იმდენად ვერ უწყობს ხელს მაგრამ ის რომ ყავს ბავშვები რომ ასწავლის ამ ქსოვა იქნება კარგვა იქნება თუ ეს ხალიჩების შექმნა და ქართული და მესხული ორნამენტი და ფერების გამოყვანა ღებვა მატყლის და არტვა და დაძახვა და ასე შემდეგ ამ ყველაფერს ყავს თავისი მოსწავლეები და შეგირდებს ასწავლის არიან დაინტერესებული აი ჩვენთანაც თვითონ საინფორმაციო ცენტრშიც ყოფილა ის რომ აი როგორ შეიძლება როგორ ავიდეთ ჩვენც გეგმავთ რომ კიდე უფრო მეტი გამოხმაურება რო გქონდეს და კიდე უფრო მეტი ტურისტი მივიდეს ამისთვის ბევრი ღონისძიებები გვაქვს გაგვიგმილი როგორც ამ წელსაც ისე მომავალ წელსაც გეგმავთ და მერწმუნეთ რომ არის საკმაოდ კარგი საშუალება იმისთვის რომ ჩვენი აი თუნდაც ყოფა ცხოვრება გავაცოცხლოთ ძველი მესხური თუ რითი შემოვდით რა ნივთებს ვიყენებდით ყოფა ცხოვრებაში მესხური კულინარიის გაცოცხლებაც რა ვიცი უამრავი რაღაცის გაკეთება შეიძლება და ამ ხრი ჩვენც მზად ვართ რომ პრომეტი გავაკეთოთ. ძალიან ბევრს საუბრობენ ბოლო დროს ძალიან აქტიური თემა მუნიციპალიტეტებს შორის თანამშრომლობის საკითხი ინტერმუნიციპალური ესე ვთქვათ პროექტების განხორციელება, ნუ განსაკუთრებით მომიჩნავე მუნიციპალიტეტების თანამშრომლობის თვალსაზრისით. ნუ ყველა ვინც ამ საკითხზე დაიწყო საუბარი აქცენტი გააკეთა იმაზე რომ დავშოთ იგივე პატრონა ძაღლების თავშესაფარი გაკეთდეს და ასე შემდეგ თუმცაღა გაჟღერდა ტურიზმიც ამ მიმართულებით. პირდად თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რა შეიძლება იყოს ტურიზმთან დაკავშირებით ის საკითხები, რაზეც მაგალითად ახალციხის მუნიციპალიტეტმა შეიძლება ითანამშრომლოს მის მეზობელ მუნიციპალიტეტებთან, დავშოთ იგივე ადიგენთან, ასპინძასთან და ასე შემდეგ. რა საკითხები შეიძლება იყოს? რა ვიცი, ტურისტისთვის საინტერესო ნებისმიერი საკითხი. თუნდაც კულინარიით და რა ვიცი, საყოფაცხოვრებრივი ნივთების გამოფენა, რეწვის ოსტატების ნამუშევრების შექმნა. ანუ რა საერთო გამოფენები? ფაქტიურად, უბრალოდ აქამდე ისე იყო, რომ მუნიციპალ ჩვენ ქალაქში ვიყავით, ქალაქის მერია რაღაცნაირად არ ქონდა იმ შესაძლებლობა, რომ რაღაც რეგიონის მასშტაბით გავსულიყავით, როცა მარტო ქალაქზე ვიყავით ორიენტირებული. თუმცა ნებისმიერი ღონისძიება, მასშტაბური ღონისძიება, ჩვენ მაგალითად ჩარშენ ახალციხელობაზე ყავდა, ასპინძაც ყოდა დაპატიჟებული ადგენიც ყავდა. ჩამოვიდა ასპინძამ გადასარევი, გამოფენა ჩამოიტანეს, ყველი ჰქონდათ, თაფლი იყო, მურაბები,
Trotzdem etili neba tüton Municipalität ist. Israelidan, Russetan, Mesopotamiadan, Mezopotamiadan, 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 Mezopotamiad
სომხეთი და ასე შემდეგ. აი უფრო წინასწარში პოლონეთი იყო ხოლმე ძალიან აქტიური და რაღაც კი ახლა და აი ყველაზე მეტი ალბათ ისრაელი უფრო ალბათ უფრო დიახ და ჩვენ საუბარი დასასრულს ვახლოვდება. ყოველთვის არის ხოლმე საუბარი იმაზე, რომ დავშოთ ახალციხეში, როდესაც მოდის ტურისტი, ის რამდენიმე საათით ყოვნდება ახალციხეში და ამ რამდენიმე საათს ატარებს თითქმის ხშირ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ახალციხის ციხეზე. ძალიან ბევრჯერ მუნიციპალიტეტის მერის თანამშრომლებსაც უსაუბრეთ იმაზე, რომ გვინდა, რომ ტურისტმა გაათიოს თუნდაც ერთი ღამე ახალციხეში. ამისთვის ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, რაიმე გეგმა ხომ არ გაქვთ, ან რაიმე კონკრეტული ნაბიჯებიც ხომ არ გადადგით, თუ რა როგორ შეიძლება რომ დარჩეს ტურისტი ღამით ახალციხეში, როგორ შეიძლება რომ დავტოვოთ ის ახალციხეში და ერთი ღამე გავაცხოვრებინათ? ეს ნომერ პირველი, ასე ვთქვათ, პრობლემაც არის კუთხით, რომ უფრო მეტი შემოსავალი დარჩება ქალაქს, როცა ღამეს გაათებს, რა თქმა უნდა. იქ ტაქსის მძღოლია, იქ სასტუმროა, იქ მაღაზია და ასე შემდეგ. აი, უამრავი იდეა გვაქვს, უამრავი მოსაზრება გვაქვს. იგივე მცხეთას აქვს ძალიან კარგი მაგალითები, აი თვითონ შიდა ტრანსპორტის გამოყენება, აი უამრავი, მაგრამ აი ამ წუთას ხა კონკრეტულ, აი ეს რო უკვე ამ გზას ვადგიორთ, ეს გავაკეთეთ, არა, მაგრამ აუცილებლად გაკეთება ის, რომ ტურ ოპერატორები, აი თვითონ ტურისტული მარშრუტების შექმნა აუცილებელია. თუნდაც ის ლაშქრობის მოყვარული ადამიანები დაავტოვოთ და რაღაცა გავხსნათ რეკრეაციული ადგილები. უამრავი იდეა გვაქვს, თამუნა მიდის ამაზე მუშაობა და მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად იქნება ის დღე, როცა ტურისტი აღარ წავა ბორჯომში, ბაკურიანში და დარჩება ახალციხეში. ეს ძალიან კარგ შემოსავალს დატოვებს ქალაქისთვისაც და ნუ მაინც ალბათ რომ უნდა ყველაფერს რა. და ყოველთვის ყველა გადაცემას, რომელ გადაცემაშიც ვაუბრობთ ხოლმე ახალციხის შესახებ, საუბრის დიდ ნაწილს ვუთმობთ ხოლმე ახალციხის ციხეს, თუმცა ამჯერად უფრო სხვა ტურისტული ძეგლებზე ყურადღების გამახვილება იყო. ჩემი მიზანი რამდენად გამოგვივიდა ეს არ ვიცი, თუმცა მაინც ახალციხის ციხით მინდა დავასრულო. მიმდინარე წელს ახალციხის ციხეზე გარკვეული სიახლეები გეგმება. როგორც ვიცი, ციხის ზედა ტერიტორიაზე არის დაგეგმილი, რომ მოეწყოს კვების ობიექტი სწორედ იმ მიზნით, რომ იქ საკმაოდ დიდი ტერიტორიაა და ტურისტს არ აქვს მაგალითად თუნდაც იმის შესაძლებლობა, რომ ელემენტარულად წყალი იყიდოს. ამასთან დაკავშირებით, რომ გვითხრათ, თუ არის უკვე ამ კონკრეტულად ან პროექტი შედგენილი, ან რა ნაწილში მოეწყობა ეს ობიექტი, ან თუ ეს არის უკვე სამომავლო გეგმა და უნდა დავასრულოთ. ხო, თქვენს კარგად მოგეხსენებათ, რომ თვითონ ციხეს ახალი უფროსი ყავს, მას თავისი ხედვები აქვს, რა თქმა უნდა, ეს კოორდინირებულად მოხდება ამ გზების მოძებნა და მისი გადაჭრაც, მაგრამ აი ზედა ნაწილში, ციხის ზედა ნაწილში უნდა გაკეთდეს აუცილებლად რაღაც მოსასვენებელი კომპლექსი, ასე ვთქვათ, თუნდაც წყლით აღჭურვილი და ყველაფერი, ის რა თქვენ ჩამოთვალეთ, იმიტომ რომ ტურისტის ის კი და ტურისტი შეძლებს თუნდაც ახემსებას ან რაღაცა ესეთი. ეს იგეგმება და აუცილებლად გაკეთება. და კიდევ ერთი, როგორც ბატონი ზაზა აცხადებდა, ვიდრე ის იყო ციხის დირექტორი, ზედაციხის ტერიტორიაზე შესასვლელში იგეგმებოდა მეორე ტურისტული ცენტრის მოწყობა, ანუ ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ციხე ტერიტორიულად საკმაოდ დიდია და მხოლოდ ქვედა მხრიდან არის შესაძლებელი ტურისტების შესვლა და ზედა მხრიდან მისულ, ზედაციხის ტერიტორიაზე მისულ ტურისტს უკან უხდება დაბრუნება, რომ ქვედა ციხის ტერიტორიაზე ჩავიდეს, ბილეთი შეიძინოს და შემდეგ ისე უკან იბრუნდეს. ხომ არ არის ამასთან დაკავშირებითაც უკვე დავშოთ ამ მშენებლობა დაწყებული, ან კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული, თუ გაქვთ თქვენი ინფორმაცია? არ მაქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ კიდევ ის მიზეზი, რომ ეს ადამიანი ესე ფიქრობდა, ეხა ახალი უფროსი რას ფიქრობს? ანუ ის არ ვიცით, ამ დროს ეს გეგმაში არის თუ არა ის. ხო, რაღაც რა, ნუ ყოველ შემთხვევაში მე ვერ გეტყვით ამის შესახებ არაფერს ჯერჯერობით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა თქვენ. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახალციხის ტურისტული პოტენციალის შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის ტურიზმისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსი მარინა გოგოლაძე. გემშვიდობებით, მადლობა, რომ გვისმენდით და გმადლობთ, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.